გამარჯობა, თქვენ უყურებთ პოდკასტს გასტრონომი. ეს არის პოდკასტი, სადაც წამყვანი ხშირად აწყვეტინებს სტუმარს ლაპარაკს. დღეს ჩვენ სტუმრად ყავს არც მეტი, არც ნაკლები პრეზიდენტი და რაღაცა პაჭიპუჭა ქვეყნის პრეზიდენტი კი არა, ბოკუს დორის პრეზიდენტი. ბოკუს დორის პრეზიდენტობა არის, რა ვიცი, ალბათ ყველა ქვეყანაში ყველა მზარეული ინატრებდა ამ უზარმაზარი რაღაცის პრეზიდენტობას, მაგრამ რა არის რაღაცა ნელა გავიაროთ და მე კი გენდობი, რომ ძალიან დიდი და უშველებელი რამეა. მოკლედ, დღეს ჩვენი პოდკასტის თემა მზარეულის გზა, იმიტომ რომ ნელა პოპულარული გახდა ეს პროფესია, ალბათ უამრავი ახალგაზრდა რაღაც ექიმობის მაგივრად ფიქრობს, რომ აი კარგი მზარეული გახდეს და მაინტერესებს რა არის იმისთვის საჭირო, რომ ახალგაზრდა ადამიანი მზარეული გახდეს და მე რა პერსპექტივები აქვს მზარეულ საქართველოში, საქართველოს გარეთ. რავი, ამაზე ვილაპარაკოთ. მზარეულის გზა როგორია? პირველ რიგში მოგესალმები დავით, მიხარია რომ ეგეთ კარგადაცემას აკეთებ გასტრონომიაზე და შენი პატარა წვლილი შეგვაქვს ამ სფეროს განვითარებაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ჯამელებმა თუ არ გავაკეთეს. ბატონო, ვინ გააკეთე? ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ეგეთი კარგი წარდგენისთვის, რომ პრეზიდენტი ვარ და ნუ მართალია ნელ-ნელა გავიაროთ, რაც ნიშნავს ბოკუს დორი. თავიდან დასვიკითხვა რა, საიდან უნდა დაიწყოს ადამიანმა? ხო, განათლება. აი ხა მე ჩემ მაგალითს გეტყვი, რა მე ვარ მზარეული ხა. ხო. Ну, იუმორისტული გადაცემის წამყვანი ვარ და იქ ვიძახი მზარეული ვარ, თორე რა მზარეული ვარ? სამხედრო მზარეული ვარ. ანუ გავიარე 6-თვიანი სწავლების კურსი ჯარში, უჩეპკა ერქვა საქართველოს ჯარში ამას და როგორ მასწავლიდნენ, იმასაც გეტყვი. რაღაცა პატარა თეორიული კურსი, რომელსაც მუდამ ნასვამი ლექტორი გვიკითხავდა და ვერაფერს ვერ გაარკვევდი, იმიტომ რომ ყოველი მეორე სიტყვა რაღაცა გინება იყო და ის რაღაცა დამახინჯებული სიტყვა და ძალიან ჭირდა გაგეგო. და მე ერთი თვის მერე 4 კაცს, ჯარისკაცს, რაც ერგება სადილზე, იმ პროდუქტებს გვაძლევდნენ უმათ და მენიუს და ჩვენ თუნდა გვეკეთებია და აი ესე ვსწავლობთ, მაგრამ ის რასაც ვაკეთებდით იყო უმარტივესი რა. ანუ მესამე, ეს არის კომპოტი ან კისელი და კომპოტი კეთება სუხაფრუქტებისგან, რასაც გაძლევენ იმდენს უნდა დაასხა ჯარისკაცზე რაღაცა რაოდენობის წყალი და ადუღო, იგივე კისელის შემთხვევაში. ფაფა, სულ რამდენიმე ტიპის ფაფაა, მაკარონი, ციციბურა, რაღაც ეგზოტიკური კომბინირებული ფაფა, ეს არის ფშინო, პატარა ყვითელი რაღაცეები როა და გაროხ, ანუ ქართულად არ ვიცი რა, ბარდა, ბარდა, ესენი ერთად, ავსანაი კაშა, პირლოვკა და მაკარონი. ამათ უბრალოდ გეუბნებიან რომელი მდუღარე წყალში უნდა ჩაყარო, რომელი ცივ წყალში, რომელს გარეცხვა უნდა, რომელს არ უნდა გარეცხვა. სუპი, სუ რამდენიმე ტიპის სუპია და პრინციპში რა პროდუქტსაც გაძლევენ, ის უნდა ჩაყარო. ერთ-ერთი ბევრი მარილია უნდა უქნა, იმიტომ რომ მარილი არ არის დოზირებული ჯარში, თორე დანარჩენი ყველაფერი რასაც გაძლევენ უნდა ჩაყარო. და ნუ ეხა რანაირი მზარეული ვარ ხვდები. ხო, მიუხედავად ამისა იქ გვაძლევდნენ ორ იმას, ეტყობა მე სტუდენტი ვიყავი და რაღაცა უკეთესად ვიგებდი, ნალაპარაკებს, მეხუთე თუ მეხუთე კატეგორიის მზარეულის სტატუსი მოვანიჭა. მაგრამ ეს ახლა ხვდები რომ არაფერი არ არის რა, ამითი სახშიც კი რაღაც გაკეთება გიჭირს. ხო, თავისთავად არაფერი არ არის და თან არ მეგონე მაგ დროინდელი რომ ეგეთ რაღაცებს აჭდა. მე 84 წელში მაგ ეს გავლი. მართლა, ანუ კიდე კომუნიზმის დროს. ერთადერთი რაც ასე თუ ისე საინტერესო იყო, ეს არის დაბალანსება რა. ყოველ დღე ჯარისკაც ეკუთვნის რაღაცა რაოდენობის რაღაცა პროდუქტები, მაგრამ ამის გადაცვლა, გადმოცვლა შეგიძლია, უბრალოდ კვირის მანძილზე ეს უნდა ბალანსდებოდეს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს დავით, რომ დღეს ეგ მაგმენიუთი აღარ არიან ჩვენი ჯარისკაცები და ალბათ უფრო კაიმენი. საქართველოში როგორც ვიცი, ეხა პროფესიული
სამზარეულო ემსახურება და ხო და ცნობილი შეფები უკეთებენ მენიუებს ჩვენთვის ან ყველასთვის ცნობილი შეფები უკეთებენ მენიუებს ჩვენ ჯარისკაცებს ამიტომ მაგრამ მიუხედავად ამისა რაღაცა რეჟიმს სწავლობ რაღაცა სწავლობ მაგრამ მე გარ შეიძლება ჩაითვალოს ეხლა რაღაც საწყისად ამ სფეროს შედასაწყებად პირიქით მინუსში ხარ ერთადერთი ითვლებოდა რომ ჩვენი პოლკის საჭმენი გაცილებით უფრო გემრიელი იყო პატარა იყო პოლკი და გარდა ამისა მე ხ მაინც ქართველი ვარ და კამა და ქინძი მქონდა დათესილი და ამ მწვანილს რო უშვები ნუ სეზონზე ნუ აი განსაკუთრებული ხა ჯარში მწვანილიან საჭმელს ვერ ნახავ და ითვლებოდა რომ აი ქართველი კარგ საჭმელს აკეთებს ქართველი ეტია აი ეს ქართველებს გვაქვს რაღაც გემოვნების შეგრძნება კარგი ჭამის სიყვარული ჩვენი პირის რეცეპტორები სხვათა შორის აი მაგიტო ქართველობის გამო მოხდი მზარეულად იქ როგორი სისტემა იცი ბევრი ხალხი ხომ მიყავხართ და არის აი როგორც ტყვეების ბაზარი რა ესე მიგვიყვანენ დიდ ბანაკში და იქ მყიდველები სხვადასხვა პოლკებიდან მოდიან და არჩევენ ხალხს და მიყავთ და ჩვენთან მოვიდა აი ამ მზარეულების სკოლის ვიღაცა ადამიანი ხუთი ქართველი ვიყავით დარჩენილი და თქვა რომ ქართველები მინდაო რა იმიტომ რომ ქართველებისგან მაგარი მზარეულები გამოდიან და ხუთივე ქართველი წაგვიყვანეს ზუსტად დავით მაგის შედეგია იმის შედეგი რომ ჩვენ დახვეწილი გემოვნება გვაქვს ჩვენ გვაქვს მდიდარი სამზარეულო ათეულობით კერძი ზუსტად ეს განაპირობებს იმას რომ საქართველოში სამანამ განათლებაზე გადავალთ საქართველოში ვერ ვითარდება კულინარია ყველა იმ ქვეყანაში ვითარდება კულინარია რომელსაც თავისი ქვეყნის სამზარეულო მაგალითად ერთ-ერთ ქვეყანაში სადაც მე ვცხოვრობ საერთოდ არანაირი კულინარიული ისტორია არ ჰქონდათ თუ არ ჩავდით აი ერთ-ორ რაღაცას ამან გამოიწვია უკვე მზარეულებში ბევრი მუშაობა რომ რაღაც აღალი შეექმნათ სხვადასხვა ქვეყნების შეერთებინათ და დღეს ისინი ბევრად მაღლადგანან ვიდრე ჩვენ. ჩვენ ისე მოყვება აი ეს რომ გვიყვარს ჩვენ გემრიელი კერძები და სიახლისკენ არ ვისწრაფვით. ეგ კარგია თუ ცუდი არავინ არ იცის. კონსერვატიზმი რაღაც დონეზე მისაღებია. მისაღები არის, მაგრამ განვითარებისთვის როგორც სფეროსთვის, რომელიც შეიძლება იქცეს ქვეყნისთვის გასტრონომიული ტურიზმი იქცეს ერთ-ერთ ხერხემალად შემოსავლის და ჩვენ ამის ძალიან რეალური ის გვაქვს, რა ქვია, პოტენციალი ეგ ჯერჯერობით ვერ მიიღწევა. საწყისში დაიწყე შენ საუბარი განათლებაზე, საიდან უნდა დავიწყოთ. ჩემი აზრით აუცილებლად დღეს უკვე ის ეტაპია დამდგარი, რომ აი ან ჯარში, ან ჩვეულებრივად მიდიან და ებარებიან იმას, რა ქვია, შეფებს, რომ ისწავლონ რაღაცა. უკვე მაგ ეტაპზე არ ვართ. ჩვენ მაინც გჭირდება პროფესიული განათლება. და ამ პროფესიულ განათლებას როცა ისწავლიან ახალი თაობები, მერე გვექნება ის შედეგი, რაზეც საუბრობ, რომ ჩვენი გასტრონომია ჯერჯერობით არის გაჩერებული, ნუ პანდემიამ რო გააჩერა, მაგაზე უკვე აღარ ვისაუბრებ. მაგრამ აი პატარა მაგალითს მოუყვები. ეხლა ჩამოდის, არსებობს მსოფლიოში ტოპ 50 რესტორნის დაჯილდოება და მაგის ერთ-ერთი ორგანიზატორი ჩამოდის და ეს ქართველი შეფები ვართ საგონებელში. ჩამოდის 6 დღით ეს ადამიანი და არ ვიცით სად წავიყვანოთ და რა ვაჭამოთ. კი ბატონო, ჩამოვიდა ეს ადამიანი, წავიყვანეთ. ვაჭამეთ ფხალი, ვაჭამეთ ჩვენი გემრიელი კერძები. ნუ მეორე დღესაც ვაჭამეთ და მესამე დღეს რა შვებით? მეოთხე დღეს რა შვებით? მეხუთე არაფერი არ გვაქვს შესათავაზებელი. ზუსტად აი იმით რომ აი ხა მაგარ დაგეთ. არა, გეუბნები დავით. მართლა საგონებელში ვარ ჩავარდნილი. ანუ მე ცოტა ხნის წინათ ვიყავი ერთ-ერთ ქვეყანაში. ხო. სამი დღე ვიყავით. სამი დღე დავყავდით არ მინდა ქვეყანა დავასახელო. სხვადასხვა რესტორნებში და მენიუ აი 1-2 კერძით განსხვავდებოდა ერთმანეთისგან. და მივხვდით რომ სამზარეულო ძამწირია. საქართველოში არ არის ეგრე რა. ერთი დღე რო წაიყვანოთ სამეგრელოში. ხო. ერთი დღე რო წაიყვანოთ იმერეთში.
ну შეიძლება იმერეთში არ წაიყვანო, მაგრამ იმერული კერძები. ხო. ერთი დღე კახური კერძები. ეხა არ ვიცი რამდენად 50 საუკეთესო სამზარეულოს შემფასებლისთვის ეს რაღაცა ისეთი პეროიანია, მაგრამ განსხვავებულია რა. განსხვავებული არ მაგრამ ზუსტადეგარი. ერთი დღე წაიყვანო ხინკლისკენ. ერთი დღე წაიყვანო. მთელი დღე ხინკლისკენ როგორ უნდა ყავდეს ადამიანი? დილით შუა დღეს საღამოს ხინკალს ხო არ აჭმევ? არა, მარა, ნუ ხინკალს არ ვამბობ, მთიულეთში, სადღაც თუშეთში, დამბალხაჭოებში, სადღაც. ეს ჩვენ ვამაყობთ, აი დავით, ჩვენს მაგ კატეგორიას მიეკუთვნება, რომ ჩვენ ვამაყობთ აი ძირძველი ტრადიციებით და აი ზუსტად ეგარი რომ არ გვინდა რომ განვითარდეთ, არ გვინდა, იმიტომ რომ მეც მომწონს პირადად, მეც მიყვარს ეს ჩვენი ტრადიციული, არ მიყვარს ამ ტრადიციულს რომ ეხებიან რაღაცა მაიმუნური ძვლიან რაღაცებს. არა, მე მაგაში ვერ დაგეთანხმები. სასუნთხეთში ვიყავი ცოტა ხნისინათ, ძალიან მაგარ რესტორანში წამოყვენ შესასვლელში სურათები იყო ჩამოკიდებული პრინცი ჩარლზიდან დაწყებული დეპარტიე, რა ვიცი რა. და ვინც დაგპატიჟა იმათმა თქვენსო ჩვენო გურმანები ვართო, მაგრამ ვიყორსო. ჩამოვდა საქართველოსში დავდივართო და გიჯდებითო თქვენ ტრადიციულ კერძებზეო და ფიუჟენზეო. ანუ საქართველოსში ჩვენ ყავს მზარეულები, რომლებმაც ეს ქართული კერძები რაღაც დონეზე ცოტა მიგანიშნეს, რომლები არიან ეს სახელები და გვარები მითხრეს. სამწუხაროდ მე ერთადერთი ვიცანი, არ მინდა ვთქვა, მაგრამ ბატონი ალბათ. ხო. ხო, ნუ კი, მაგას აქვს მართლა ისეთი და რეალურად მაგასთან ჩამოდის და მაგ ადამიანთან ერთად მიშლიდოთ რომ საწავ ვიღაცები და აი მართლა გშურსო რა. ნუ ჩვენ დიდი ისტორია გვაქვს და ლოგიკური. ფულიანი ხალხი იყო ესენი. ჩვენ ფულს გადავიხდიდითო, აი სა აქაც რო დაგვეძრა რაღაც ეგეთიო და რაღაცა სიამაყით ცოტა დამბურძგლა. ანუ არ ფიქრობ რომ ეგრე ცუდათა გვაქვს საქმე. შეიძლება ეს ჩემ პატრიოტიზმი კი ბატონო, პატრიოტიზმი მე ალბათ უფრო ამ სფეროში წარმომადგენელი რო ვარ, მაგიტო ვუყურებ ესე. ხო, შენ იქითა მხრიდან უყურებ და იქითა მხრიდან უყურებ და ჩემი რაღაცა ეს ხედვები უფრო გათვლილი არის, ანუ სომხეთზე თუ არა, ყოველ შემთხვევაში და მსოფლიოდან ბევრ ჩამოსულ ქვეყნებზე, იმიტომ რომ არის ჩვენში ეს რომ ეს ხინკალი რაღაც გვინდა, აგერ ჩამოვიდნენ ხინკალი ბაჭამოთ, კი ბატონო, ხინკალს ერთხელ შეჭამს, ვინც ჩამოდის, ვისაც გასტრონომიული ტურიზმი უყვარს, всё საკმარისია, რაღაცა სიახლე უნდა, რაღაცა სხვა მინდა. და კიდე პარალელურად იმიტომ ვირვითარდება და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენთან ისეთი ქვეყნებიდან ჩამოდიან ტურისტები, რომლებსაც უყვართ აი მაგ ზუსტად ეგ ხინკალი, ხაჭაპური, ჩაშუშული და შეუძლია დღედაღამე ეგ ჭამონ. ვართ ამ დილემის წინაშე, რომ ვერ ვითარდება ქართული სამზარეულო, იმიტომ რომ არც ამის კადრები გვყავს, რეალურად შეიძლება ჩამოთვალეს ჩვენმა მეგობრებმა, მაგრამ ეგ ერთეულები არიან და ერთეულები ვერ შეცვლიან ამას, ამას ჭირდება კარგი განათლება. რომლის საწყისები ახლა დაიწყო კულინარის აკადემიამ, თლიანად შეცვალა სილაბუსი თავისი. აღსანიშნავია ის, რომ თვითონ მეც ჩავერთვები უკვე ბოლო სწავლის ბოლო ეტაპებზე და უკვე თანამედროვე ტექნიკებს ვასწავლებთ ქართულ სამზარეულოსთან ერთად. ამიტომ ეს საწყისი უკვე დაწყებულია დავით და იმედია რამდენიმე წელში აღარ მოგვიწევს ჩვენ საუბარი ესეთ პატარა თემებზე, უკვე ვისაუბრებთ როგორი კულინარიული ბლოგერები და კრიტიკოსები იყვნენ ჩამოსულები და აღფრთოვანდნენ ქართული თანამედროვე გასტრონომიით. აი ამის იმედი მაქვს მე. ეხა კიდე ისე ვიკითხავ. აი რა ნიჭი უნდა კონდეს ადამიანს, რომ გადაწყვიტოს, რომ აი მე წავალ მზარეული გავხდები. ეს მარტო გემო რაღაცა ძალიან ხშირად ამბობენ, ხელი აქვს კარგი. უნდა კარგი მენეჯერული თვისებები კონდეს თუ არა. აი ვთქვათ, კარგად ლაპარაკი შეეძლოს თუ არა. ეს არის თუ არა წარმატებული მზარეულის თვისებები. იცით როგორ ვართ? ჩვენ ვართ დავით აი მაგ ეტაპზე, რომ ვიღაცა უბრალოდ ზუსტად რომ კარგად ლაპარაკოს, მაგრამ არაფერი არ შეუძლია, ვიღაცას რაღაც ქარიზმა აქვს უბრალოდ და მაგიტო. კარგად ლაპარაკოს, არაფერი არ შეუძლია, ეს 99%. ხო, ნუ ამ ჩვენ სფეროშიც ესე არის. მაინც ასე თუ ისე მნიშვნელოვანია, გემრიელი ხელი კი არა, პირში გემო. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამ გემრიელმა ხელმა რო გააკეთა იმარო შეანელა გასინჯა და მიხვდა რა აკლია და მერე მიამატა და ამატა და იმიტომ გამოვიდა გემრიელი. არა იმიტომ რომ უბრალოდ დაჭრა ჩაყარა და არ გასინჯა და გემრიელი ხوار გამოსულა, არა. ყველა ვარიანტში დააგემოვნა ჯერ და მერე
მიიღო ის კერძი რომელიც მიიღო. ამიტომ მნიშვნელობა, თუმცა ეგეც სწავლებადი არის. თავარია სურვილი, თავარია გემო სწავლებადია. კი, ბატონო, გემო ახლა ღვინოში, სომელიებში თუა გემოც და სუნიც სწავლებადი, რატო არ არის გასტრონომიაში იგივეა ფაქტიურად. გემო სწავლებადია თუ ვისწავლით. მართალი ხარ, დიდი ტენდენცია იყო რაღაცა ერთი პერიოდის წინ ყოველას უნდა და ჩაბარება და სწავლა ამ სფეროში. მაგრამ ახლა უკვე იმიტომ რომ არა მხოლოდ პრესტიჟული გახდა, რეალურად დასაწყისში დაიწყე შენ საუბარი რომ ექიმება კი აღარ უნდათო, უკვე მზარეულობას ფიქრობენ რომ ზარეულებზე. ხო, იმიტომ იგივე თეთრი ხალათი გაცვია და თეთრი ხალათი გაცვია და ხშირ შემთხვევაში ექიმზე მაღალი ხელფასიც აქვს შეფს. კი და თან ეხა ვერავის ვერ დააზარალებ მაინდა. ხო, ეგაც მართ მანდა შეგიძლია რომ დააზარალო ვიღაცა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხელფასიც მაგარ მაღალია ბევრად და ცნობადობაც და მნიშვნელოვანი სფეროდ იქცა და მიხარია რომ აი ამ მომენტში მოვყევი ამ სფეროში, როდესაც ეს სფერო ვითარდება, რაღაცა ჩემი პატარა წვლილი შემაკ ამ ამბავში. კარგი, თქვით რომ უნდა კონდეს გემო, ანუ რაღაც გურმანის საწყისი თვისებები. ალბათ რაღაცა პედანტურობაც უნდა კონდეს, იმიტომ რომ პეცი პედანტურობა მიყურებია, როგორ აკეთებს ზოგი მზარეული და აი ხო, მართალია, წდები და ხანდახან შეხედავ და ნუ არ გინდა რა. ხო, მართალია, ეგაც მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი დეტალია მნიშვნელოვანი. კიდე გამოგჭა აუცილებლად მენეჯერული თვისებები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ეს ალბათ კარიერული წინსვლისთვის, იმიტომ რომ ჩემი დონის მზარეულიც, მე ჯარში როგორი მზარეულიც ვიყავი, როცა ყოველ დღე 400 კაცამდე სამჯერ აჭმევ, იქ თუ არ გადაანაწილე, ვერაფრით ვერ გააკეთებ. ეგაც მნიშვნელოვანია, რა სულ სამ კერცს რო აკეთებ და წარმომიდგენია ხა 1000 კერცს გაკეთე, იქ თუ არ გადაანაწილე და ხოლი ხარ შენ თუ ვერაფერს ვერ გააკეთებ. იმ მართალია, სრულიად. გადავწყვიტე მზარეულობა. ალბათ არის რაღაცა სასწავლებლები, სადაც მივდივარ. რამდენ ხნიანია ეს კურსი და რას გაძლევს? ზოგადად სამზარეულოს კურსი მთელ მსოფლიოში დადგენილია, ბაკალავრი უნდა იყოს მინიმუმ 2 წელი. მინიმუმ 2 წელი საქართველოში. ა ბაკალავრი, ეს რაღაცა უმაღლესი განათლების საფეხურია. უმაღლესი განათლების საფეხური აქვს ჩვეულებრივად და ვინც ამას ამთავრებს, იმას შეუძლია რომ კონდეს 15-20000 ევროიანი სამსახური ძალიან ჩვეულებრივად, მაგრამ საქართველოში მაგას ვერ მივაღწიეთ, იმიტომ რომ ძალიან ძვირიჭდება ესეთი სწავლა 2-4 წელი, ამიტომ გვაქვს სასწავლებლები, რომელიც 1 წელი ისწავლება და ეხლა კულინარის აკადემია უკვე 9 თვემდე გაზარდა სწავლა და შეადგინა ფანტასტიკური სილაბუსი. აი ისეთი იმედი მაქვს, რომ ეს კურს დამთავრებლები, რომლებიც გამოვლენ, ისეთები იქნებიან, ვისიც ვიამაყეთ ჩვენ. ეს ისეთი თაობა გამოვა, ეს გადარჩეული თაობა არის, უკვე მხოლოდ ის არკმარა ამ ჩარიცხვაში, რომ შენ უბრალოდ სწავლა გინდო და რაღაცა ტესტი უნდა გაგიარა, გასაუბრება უნდა გაგიარა და რეალურად რაღაცა, კი, რაღაცას უნდა აკმაყოფილებდე, კი, აწიეთ, იმიტომ რომ საჭირო იყო უკვე დრო მოვიდა მაგისი, რომ არა მხოლოდ იმიტომ და ჩავაბაროთ, რომ პრესტიჟულია და მაღალშემოსავლიანი, არამედ იმიტომ რომ კარგი კვალიფიკაციური კადრები გამოვიყვანოთ და უკვე 2022 წლისთვის, 2022 წელს გაზაფხულისთვის ჩვენ გვეყოლება საუკეთესო პირველი ნაკადი, ყველაზე ნასწავლი პირველი ნაკადი საქართველოში. ერთი წელი ვისწავლე. ეხა ესეც მაინტერესებს სილაბუსების დონეზე, არა, მაგრამ ძირთად რასწავლოთ? ალბათ რაღაცა თეორიულ ნაწილს, იმიტომ რომ რეალურად მზადება, ხო, რაღაცა კოზის რევა და თუხთუხია, მაგრამ იქ სერიოზული ქიმიური, ბიოლოგიური, ფიზიკური პროცესები მიდის. ალბათ ამის რაღაც საფუძვლებსაც ასწავლოთ. კი, იცი როგორ არის, ჩვენ რო მე რო დავიწყე რაღაც 10 წლის წინ სწავლა, ჩვენ მაინც უფრო მოტივირებულები ვიყავით, რომ გვესწავლა უბრალოდ მომზადება,
თეორიას იმდენად ყურადღებას არ ვაქცევდით, მაგრამ ამ გადმოსახედიდან ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი დაწვრთულობა არის თეორია. სწორად აღნიშნეს შენ ქიმია, ბიოლოგიის დონე, ფიზიკა ძალიან ჩართულია უკვე თანამედროვე სამზარეულოში და თეორია უფრო მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. საწყის ეტაპზე, თუმცა თეორიაც ისწავლება, პრაქტიკაც ისწავლება, 8 საათიანი პრაქტიკებია, ძალიან დიდი დროის მანძილზე სწავლობენ სტუდენტები. პრაქტიკაზე გაგაცხოთ. პრაქტიკაზე? რა სწავლობენ? ქართულ კერძებს თუ საერთაშორისო კლასიკას? ჩვენ ახლა გავაკეთეთ მომზადების ტექნოლოგია, უფრო მნიშვნელოვან იმად ვაქციეთ თემად, მაგალითად ორი კვირა სწავლობენ დაჭრის სხვადასხვა მეთოდიკას. ჩვენ ადრე სწავლობდით დავჭერით, ეს არის დაჭრის მეთოდი, მაგრამ დაჭრის მეთოდი ძალიან ბევრი სახეობის და ზომის არსებობს, ყველაფერს თავის დასახელება აქვს. ამიტომ პირველი ორი კვირა 8 საათი ყოველ დღე ჩვენ ჩავსვით. ჭრით, მერე კერვა. ჭრით და სწავლობთ. რა მაინტერესებს ეს უბრალოდ ჩემ კითხვა. ჯარში ჩვენ გვასწავლდნენ, რომ კერძში ყველაფერი უნდა იყოს ერთი ფორმის და ერთ ფორმაზე დაჭრილი. მაგალითად, თუ აკეთებ ბორშს და ეს რა ქვია, კომბოსტოს ჭრი გძლად, სხვა ინგრედიენტებიც უნდა შეეცადო, რომ ესე გძლად დაჭრო. ან შეფიკება თუ და შეფის ის იყო, ეგ რაღაცა პირადი ახირება არ არის ეგეთი მსგავსი არ არის. ანუ არ არის სტანდარტი. ბორში გძლად დაჭრილია, კი ეს ფორმამდე წელი არ გამიდია. წარეთ მომატყუეს. ხო. ეგეთი ამბავი დაგემართა დავით. ესა დაჭრა ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია დაჭრის იმდენი სახეობა არსებობს, რომ ზარეულს უნდა ისმოდეს, შეფირო ეუბნება, რომ დამიჭერი ბეჯდი, მან უნდა იცოდეს რა სიგრძე, რა სისქე ჩამოჭრას, რომ მზად იყოს. და ზუსტად ამისკენ ვილტვით ჩვენ, რომ ვასწავლოთ ადამიანებს, რომ უკვე შეფირო ამბობს, რომ დაჭერი ბეჯით ამდენი გრამი, იმან უკვე იცოდეს რა დაჭრას და როგორ დაჭრას. სხვა შორის, ჯარიდან რომ ჩამოვედი, ბევრი შრამი მქონდა ხელზე. ნახევარზე მეტი შრამების იყო დაჭრის შრამი. ხო. იმიტომ რომ მქონდა დაჭრის შრამები იყო ცხელი ცხიმით. არ მქონდა გავლილი შენ. აი ჩვენი ახალი თაობა გადის ამას, რომ არ დავიჭრათ, სწორად დანიჭერა ვისწავლოთ. ნუ ჩაურმავდებით, იმიტომ რომ ეს არის იმდენად ღრმა, რომ არ გვინდა ეს მაყურებელს ჩვენ არ ვასწავლით ამ შემთხვევაში. მაყურებელს არ ვასწავლით, მაგრამ კიდე ხოლმე დასვიდა, არ მიპასუხეა. არა მხოლოდ ქართულს სწავლობენ, მსოფლიოსაც სწავლობენ, ქართულსაც სწავლობენ, მაგრამ უფრო ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი არის ტექნოლოგიების სწავლა. ტექნოლოგიები რო იციან მზარეულებმა, უკვე ყველაფრის სწავლა მარტივია, მერე და ადვილია, გონებაში შეერთება. თავარია ვიცოდეთ ტექნოლოგიები, ქიმია, ფიზიკა. ანუ თეორიულად ვიცი. თეორიულად? მე ალბათ თეორიულად ვიცი თითოეული პროდუქტი, გარდა იმისა, როგორ დაუჭრა, დაახლოებით რა დროით, რა ტემპერატურაზე. კი ბატონო. უნდა მოამზადოს საჭმელში ეს რას მომცემს. კი ბატონო. უდა სწორად მიხვდი უკვე, სწორად. და მე უკვე ჩემი ძლია. კი ბატონო. ანუ აქ როგორც აღმოჩნდა, სერიოზული შესაძლებლობები კიდევ გონებრივი, რომ რასაც განგივითარებს ეს თეორიული სწავლა და ტექნოლოგიური სწავლა, გაგივითარებს გონებაში ამ ნიჭს. ვისწავლე, ალბათ რაღაცა ესთეტიკური ისიც გინდა, ანუ ეხლა რასაც უყურებ, ну ძირთად ჩვენ რას ხედავთ ამ შოუებს, როგორ მოდი შენამდე, ამას არანაკლებ მნიშვნელობა ქვია გემოს. ალბათ ამასაც ასწავლე რაღაცა. კი, აუცილებლად, ყველა დეტალი, ესთეტიკაც მნიშვნელოვანია, რაშიც მაინც გვიჭირჭირჭირობთ ჩვენ ქართველებს, იმიტომ რომ არ არის მოთხოვნა და შესაბამისად მიწოდებაც არ არის. Ну, ჩვენო არც რაღაცა ცოტა კონსერვატული. ხო და როდის უნდა დავიწყოთ დავით? დაკეცე დადევითებს. კი ბატონო, როდემდე და რა ვიცი. სანამ უკეთეს არ მოვიფიქრებ. ხო და სანამ უკეთეს ვერ ფიქრობთ, იმიტომ რომ მოთხოვნა არ არის, აი არ გაქვს შენს მოთხოვნა, რომ წახვიდე და ლამაზი ბადრიჯანი ჭამო, ნიგზიანი. არ არის ყოველთვის. გადაკეცილი გიყვარს. არ არის ყოველთვის მოთხოვნაზე. აი შენ უნდა გამოხვიდე და თქვა, ის
იმას ეს ჯობია. ჩემთან ესე. და მე ვიღაცები იტყვიან, რომ ბიჭო, მართლა ეს ჯობია რა. და სხვაგან მომივლენ, იქაც იტყვიან. ბიჭო, ეს მიშა ესე აკეთებს და ნუ ესე დაწეთ, ისე ჯობია რა. არა, ნელა გავრცელდება, სადღაც დარჩება. აუცილებელიც არის რომ დარჩეს. აქ არ არის საუბარი რომ ჩვენი რაღაცა კლასიკა უნდა დავივიწყოთ. ეგეთი რესტორნებიც უნდა არსებობდეს, მაგრამ მაინც ყველა ადამიანი უნდა ვაანალიზებდეთ ერთ რაღაცას, რომ რესტორანში რომ მივდივართ, ბადრიჯანს ნიგვზიანს, სახლში ფანტასტიკურად მოამზადებს შენი მეუღლე და დედაჩემი რა ბადრიჯანს. დედაჩემი ფანტასტიკურს აკეთებს, აი რატო უნდა წავიდე რესტორანში, ხო, მაგის გამო. პირიქით, უნდა მივეჩვიოთ, რომ რესტორანში მივდივართ ისეთ რაღაცაზე, რაზეც იშრომა შეფმა, იშრომეს მზარეულებმა და შრომა მოვიდა შენამდე. აბა ბადრიჯანი ნიგვზიანი, პირობითაც აუბრობთ და ის კერძები, რაც ქართულ რესტორნებშია, სახში ჩვენი დედები, ჩვენი მეუღლეები, ჩვენი დები, ხანდახან ჩვენს უფრო გემრიელდ ამზადებთ. აი მანამდე უნდა დავიდეს ჩვენი ცნობიერება. ხო, გასაგებ, მიდგომა მივხვდი. ანუ რესტორანში მიდიხარ იმისთვის კი არა, ცხოვრობდღურად სხვაგან წან რაღაცა. ხო, რაღაცა ნაშრომისთვის რა. ახალი ფილმი ნახო რა. ხო, ან ხო რა, მსგავს რა, მართლა ძალიან სწორი თქვი. უკვე ნანახი ფილმი რო გადის კინოში, რაღაც კაი შედარება მოიყვარე. ხო არ წახვალე, იმიტომ რომ ადჯერ გაქვს უკვე ნანახი. იმას სახში უყურებ. ხო, ეგ თემა არის რა. კარგი მაგალითია, მაგას დავიმახსოვრებ, დავით. გაიხარე. დაამთავრეს ამ ბავშვებმა. რაღაცები იციან, მაგრამ პრაქტიკა არ აქვთ. აი, არის თუ არა დასაქმების საშუალებები და იქ სადაც საქმდება მზარეული, არის თუ არა საშუალება რომ კიდე გაიზარდოს ეს ერთი მიმართულება და მეორე მიმართულება. ბევრი არის ვინც აი თქვა საზოგადოებრივ აგზელებს, იმიტომ რომ ყველა სხვა სფეროში უამრავი ვინც კი აქაც არიან, ჩვენ სფეროში არიან ეგეთი ადამიანები, ფანტასტიკური გოგოები და ბიჭები ახალგაზრდები, რომლებმაც გააგრძელეს საზღვარგარეთ. დიდი ბედნიერება არ ვეგენი დაბრუნდნენ საქართველოში და თავის წვლილი შეაქვთ მაინც ამ სფეროს განვითარებაში, მაგრამ ეგენი არიან ერთეულები და ერთეულები ვერ უშველიან ამ ამბავს. კი ბატონო, გეთახმები, პრაქტიკები არის, რამდენიმე თვიანი პრაქტიკა უნდა გაიაროს, იქაც სწავლობს თავისთავად მზარეული. მაგრამ არ მინდა რომ კონკრეტულად ჩავიციკლო აი ამ ერთ სასწავლებელზე, რომლის სილაბურზეც ვსაუბრობ, მაგრამ აქედან უკვე ისეთი ბავშვები გამოვლენ და ისეთი პროგრამა შევადგინეთ ჩვენ, რომ პირიქით მგონია, რომ სადაც მივლენ ესენი პრაქტიკაზე, იქ უფრო მეტ რაღაცა სასწავლიან უმრავლეს საქართველოს რესტორნებში, ვიდრე ისწავლიან. ესეთი განცდა მაქვს წინასწარ. ო, ეგ ცოტა რთულია. რთულია, კი. რთულია, მაგრამ შეეგუონ ის ადამიანები, ვისთანაც ეს ბავშვები მივლენ. პირიქით უნდა უხაროთ. ამით ახლა ხელს არ უშლიდე შენ იმ ბავშვებს, რომელიც 22 წელს დამთავრებენ. არა, მგონია, რომ უშლიდე. პირიქით ვამაყობ მაგ ბავშვებით, რომ ეგ ბავშვები შემოაბიჭებენ ქართულ გასტრონომიაში. იცი რა, თო და თუ აი და შეგაწყვეტინებ. არსებობენ ქვეყნები, რომლებსაც არანაირი კულინარიული ისტორია არ ქონდა, არაფერი არ ქონდა და ეხლა არიან მოწინავეები. იცით რატო? იმიტომ რომ შეიკრა ეს ახალი თაობა, თქოს რომ ჩვენ რაღაცა უნდა გავაკეთოთ ერთად, ათეულობით, თავისთავად კერძო სექტორის ჩართულობაც იყო ამაში. სახელმწიფო საჯარო სექტორის ჩართულობაც იყო. ეს ბავშვები გაუშვეს ერთიანად ათეულობით ბავშვი სასწავლებლად. ესენი ჩამოვიდნენ ერთად, შეესივნენ, ასე რომ ვთქვათ, მაგალითად ნორდიკული ქვეყნები, შეესივნენ და ბოლო 5 წელია ყველანაირ ჩემპიონატებზე და ყველანაირ გამოფენებზე ლიდერობენ, იმიტომ რომ ერთიანობა და ერთობა შეიქმნა ამ სფეროს განვითარებისთვის. და მაგიტო გეუბნები, მაგიტო მიხარია, რომ ეს ნაკადი 2022 წლის იქნება რაღაცა საწყისი იყოს ამისი. კარგია. რამე პროგრამა არის? აი, ბევრი ქვეყანა რაღაცა მიმართულების განვითარებაზე რო ფიქრობს, ძირითადად განათლებაში დებს. აი, რამე პროგრამა არის, რომელიც აი ნიჭიერ მზარეულებს ახალგაზრდებს გაუშვებს სადღაც სასწავლის და ჩამოვიდეს. მაგას გულისხმობ და თო რომ ეგეთი რაღაცა არ არსებობს და მიკუჩს რატო არ არსებობს. ერთო ინიციატივები თუ არის? ხე მე რო ვიყო. ინიციატივები არის თვით
ჩემ ობიექტზე რომ მუშაობს არის ეგეთი ობიექტები თბილისში რომლის მეპატრონიც უშვებს მაგრამ იმას კონტრაქტი აქვს რომ ბრუნდება ის აქ უნდა იყოს 3-4 წელი და ეს ადამიანი ზრუნავს თავისი ობიექტის განვითარებაზე მხოლოდ და ხ 3 წელი რო ხარ ერთი და იგივე ადგილს ეს ხარ შველის რო სხვა ობიექტის განვითარდება ამიტომ არის ოღონ ძალიან მინიმალური რაოდენობით და სწორად აღნიშნე რომ საჯარო სექტორის დიდი ჩართულობა უნდა იყოს პროგრამები მსგავსი არ არის რომ გაუშვათ ეს ადამიანები ძალიან ბევრს უნდა ახალგაზრდებს წასვლა მაგრამ არავის არ აქვს ამდენი 10000 ევრო რო წავიდნენ ისხოვრონ ისწავლონ და ჩამოვიდნენ და ქვეყანას შეეშველონ ამ სფეროს განვითარებაში ამიტომ მნიშვნელოვანი რომ შეიქმნას რაღაც სახელმწიფო ორგანიზაცია როგორც არის ღვინის ეროვნული სააგენტო მაგალითად რომელმაც უდიდესი წვლილი შეიტანა ქართული ღვინოს პოპულარიზაციაში მთელ მსოფლიოში უდაოდ უდიდესი წვლილი აქვს ხო იმიტომ რომ კონცენტრირებულად კი კონცენტრირებულად მუშაობ აი მაღალი წნევით უკრა და გასტრონომია ეკუთვნის ღვინის ეროვნულ სააგენტოსაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს ტურიზმის ეროვნულს და აი ესე განზოგადებულად კი არის სხვადასხვა ორგანიზაციები ხო მაგრამ ეს კონცენტრაცია მნიშვნელოვანია რაც არ გვაქვს ამ ეტაპზე და მეტია რომ იქნება ეხლა კიდე რა მაინტერესებს აი მზარეული მე ჩემ იმაში რა ქვია დაალაგებულ იერარქიაში ბოლო წერტილი არის შეფი ალბათ. აი მზარეულიდან რომელიც ამთავრებს რაღაცა კოლეჯს თუ სასწავლებელს აი ამ შეფამდე. რა თქმა უნდა ყველა შეფი ვერ გახდება, მაგრამ რამდენად დიდი გზაა. აი მე გეტყვი ამერიკელი გენერალი იმის დამიხედვით რომელ სფეროში მოღვაწეობდა ყველაზე ძვირი მე მგონი ფრინავი გენერალი უზის ამერიკას რამდენიმე მილიონი დოლარი უზის ანუ ეს არის რაც ქვეყანამ დაახარჯა ეხა გარდა იმისა რომ პირდაპირ ხელფას და რაღაც ბონუსებს აძლევდა სადღაც დაყავდა წრთნებზე ის ავიაცია თვითონ გაფრენა 10000 დოლარის მარტო საწვავი იხარჯება ანუ რაღაცა ფული უნდა დაახარჯო ამ ადამიანს პირდაპირ თუ ირიბათ რომ სადღაცამდე მივიდეს. აი ეს გზა რამდენად არის საქართველოში? აი ამ პროფესიული ზრდის. იცი როგორ არის, რომ მნიშვნელოვანია ამ პოდკასტს ალბათ ბევრი დამწყები მზარეული უყურებს და კარგია რომ აუცილებლად დაიმახსოვრო რომ მე თვითონაც რო ვიწყებდი სწავლას არ მინდოდა რაღაცა ქვედა საფეხურებიდან დამეწყო მინდოდა უკვე რაღაცა დიდი მაგრამ მე დროთა განმავლობაში გავაანალიზე რომ თუ არ დაიწყე ყველაზე დაბალი საფეხურიდან მაღლა რო ხდები ბევრი რაღაცა მერე გამოგრჩება, ბევრი რაღაცას ვერ ხვდები რატო არ გამოგრჩება. ვერ ხედავ, ვერ გრძნობ. ამიტომ ძალიან ცნობილი ფაქტია, რომ თემსოფლიოში არის ეგეთი პრაქტიკა, რომ ყველა ცნობილი შეფი იმ ეტაპისთვის მაშინ ეხლა იმდენი კულინარიული სასწავლებელი არისო, რომ თემსოფლიოში ცნობილი შეფებმა დაიწყეს სტუარდინგით, ანუ ჭურჭლის რეცხვიდან და იატაკის რეცხვიდან. დაიწყეს და გაიარეს ეს ყველა იარუსი და როცა უკვე სათავეში ხარ და შენ ყველა სფერო უკვე გამოვლილი გაქვს მაშინ იჩიტები აი ტოპ შეფი მე სამწუხაროდ ჭურჭლის რეცხვა ვერ გამოვიარე ეხლა შეგიძლია ეხლა გვია კი ეგ უნდა გძნობდე რა მე ისევ ჩემ მაგალითს ვეტყვი უსუსური მაგალითებია ჩემ მაგრამ სამასტებში ყოველ დღე უნდა დაერეცხათ. ამის გულისთვის მყავდა ნარიადი, ეს არის ჩვეულებრივი ჯარისკაცები, რომელსაც სასაილოში აგზავნიან და სულ ეჩხუბებოდი, რომ ნუ აგვიანებდნენ რა და მითხრეს, რომ ბიჭო, არ გამოდისო რა. და სანამ მე თვითონ არ შევედი და მართლა დრო დავინიშნე და ასეთებში არ გავრიცხე, მივხვდი, რომ სამი კაცი სამასტებს ვერ გარეცხავს 400-ებს ამ დროში. და დავიწყე ნაჩპროდი ყავდა და დაამატებინე. ხო და დავამატებია რა. იმიტომ შეუძლებელია. თუ ეს არა გაგავლილი იქიდან ადვილად ჩანს რა. 30 კილო კარტოფილი დათალე. არ ითლება ერთ საათში. ორი კაცით რა. ამას ყველაფერს უნდა გძნობდე რომ ისე დაანაწილო რომ შედეგი ქონდეს. მე მგონი დავით დათო ეგ ყველა სფეროში ეგრე არის. ყველა სფეროში ეგრე არის. კი, ალბათ, იმიტომ რომ ეს კარიერული სულა რაღაცა. იმიტომ რომ რაღაც ერთ-ერთ გადაცემაში ვარ მე და
მეუბნებიან რომ ძალიან ლოიალური ხარო, ძალიან მობიერი ხარო და საქმე იცი რა არის, ოდესღაც მე ვიყავი მსგავსი პროექტის მონაწილე, მე ვიდექი იქეთ და მახსოვს რომ მომწმებდნენ, რომ გვაძლევდნენ ხოლმე შეფასებებს, მეგონა რომ აი უნდა მომკვდარიყავი და ზუსტად იგივე თემამდე მივედით, რომ რა უნდა გამოცადო რაღაცა, რომ იგივე ხო, იქითა მხარესაც უნდა იყო ნამყოფი. იქითა მხარესაც უნდა იყო ნამყოფი. აი ძალიან სწორია. შეფობამდე დაახლოებით რამდენი ხანი უნდა ყველაზე წარმატებულ შემთხვევაში, რომ ნიჭიერი ადამიანი. არ არსებობს ეგეთი პრაქტიკა, ზუსტად არ არსებობს ეგეთი პრაქტიკა. არიან მაგალითად საქართველოში აი მაგარი ბიჭები, რომლებსაც შეუძლიათ რომ შეფები იყოს, მაგრამ ამბობენ რომ არა, მე კიდე 1-2 წელი უნდა ვიმუშაო, რომ შეფი ვიყო, მაგრამ ეს ის თაობა იქნება, ვინაც აი ნამდვილი ღირსეული ესეთი შეფები იქნებიან, რომლებსაც საზღვარგარეთაც ვიამაყებთ. ის ერთი რამ მაინტერესებს. აი ისეო ჯართან ვაკეთებ ანალოგიას, იმიტომ რომ ჩემი ყვარეულობა არ მიყვარს საერთოდ. ყველა ჯარისკაცი ოცნებობს გენერლობაზეო. ყველა მზარეულს უნდა შეფობა. ხო არ არის რომ აი შეფი რო ხდები, რაღაცა იმ შემოქმედებით, რაღაც უფრო წდები და ეს უფრო მენეჯერ, უფრო სხვა. კი, შეფის ბოლო. შეიძლება არც უნდა, კაცო, აი ეს მინდა რომ ვაკეთო რა. კი, არა, მე სხვადასხვა ბევს არა აქვს. ბევს რა, უმრავლესობას კი აქვს თავისთავად, მაგრამ ბევრი არის უფრო არიან შემსრულებლები რა, არიან ეგეთი ადამიანები. ხო, რაღაც გემრიელი მინდა, არ მინდა რომ იქ დავალებები რა, ნაწილო და ლოჯისტიკაზე ვიყო ასე ის გემრიელი და იქ ამოწმო. კი ბატონო, ხო იცის ერთი თავის საქმე მიყვება იმას, ეგ თემაც არის შეულებრივი. ერთი ამბავს ვაკეთებ, მაგრამ ბევრს მეოსება, ახლებს ვიგონებ და ამიტომ შეფობა რა. გამოდგებოდი ცივების სამქროში, იმუშავებდი ყველა რესტორანში. შეფი არ გახდებოდი, ზედმეტ პასუხისგებლობები არ გექნებოდა. მოკლედ გადავახდეთ ახლა ამ შეფში. კი ბატონო. კიდე სხვა ნაწილი აქვს ამ მზარეულობას. ეს არის რაღაც სპორტულ, არ ვიცი რა დავარქვა რა. ეს არის შოუები, რომლებიც ძალიან პოპულარული გახდა საქართველოში. და არის სერიოზული შეჯიბრებები მზარეულების, არა მარტო მზარეულების, ახლა ფაქტიურად გასტრონომიული კულტურების შეჯიბრება, მე თუ მკითხავ, თქვენ სადაც აპირებთ წასვლას, ის არ არის ერთი ბატონიკა, თაობების ცოდნეთი მიდიხარ. აი მაქს ფეროზეც თქვათ 1-2 სიტყვა. ჯერ მოდით სატელევიზიო, იმიტომ რომ ჩართული. სატელევიზიო იმაზე, სატელევიზიო გადაცემას, სატელევიზიო გადაცემებს უდიდესი მადლობა უნდა მოუხადოთ, იმიტომ რომ რეალურად ეს არის სფერო კი არა, როგორ დავარქვა. ეს არის პერიოდი, როცა მაყურებლებმა, ეს არის გასტრონომიის პოპულარიზაციის საუკეთესო საშუალება. ამ შოუებმა ბევრად აწია მომხმარებლების მხედველობა, მომხმარებლების დონე ზოგადად. ჩემ ფიქრით ფანტაზიები რა. კი, ფანტაზიები და ფანტაზიები ხვაწია დავით და პარალელურად იმაზე რომ საუბრობდი რომ რესტორანში უნდა მივიდეთ იმიტომ რომ ისეთი რაღაცა ვჭამოთ რასაც სახში ვერ გავაკეთებთ, ზუსტად ამის მოთხოვნილება გააჩინა მაყურებელში რომ ვაუ რა მაგარია ეს, სად შეიძლება გავსინჯო, მე კი ვერ გავაკეთებ, მაგრამ მივიდეთ. არის ეგეთი პრაქტიკა სხვადასხვა ქვეყნებში რომ უკვე მერვე მეცხრე სეზონებზე ისე აიწია მომხმარებლის დონემ გასტრონომიის მიმართ, რომ რესტორნებს ავტომატურად მოუწიათ უფრო დახვეწა, იმიტომ რომ ისეთი კრიტიკულები მოდიოდნენ, რომ იცოდნენ უკვე დეტალები, კერძის, შეფასების, სითბო, ტემპერატურა, პრეზენტაცია და უკვე რომ მიდიოდნენ და პრეტენზიას გამოთქვავდნენ, დღეს ის ქვეყანა, რომელსაც მე გულისხმო, უამრავი მიშლენის ვარსკვლავიანი რესტორნის სხვა შორის მაგაზი არ მიფლობელია. ეს შოუები ზრდის მომხმარებელს და ზრდის პრეტენზიებს. აი მე რომ მოვედი და იქ რომ ნახე რომ ჯო ტიპმა ისე გააკეთა და მოიტანა რომ გამეხარდა და ისევ რომ დაკეცი ის დამიდეს, არა და ჩემი უსაფრთხოებთ. ხო, ხო, ხო. აგერ პატარა ბავშვები რეებს აკეთებენ და კი, კი, კი. ანუ კარგი ასწავლის მომხმარებელსაც იყოს
უფრო მომთხოვნადი, მომთხოვნი. Და რაღაცა ფანტაზია გამოიყენოს. ძალიან სწორს ამბობ, დავით. ხო, მიმართულებით არმე, იმიტომ რომ რეალურად მომხმარებელი ქმნის, სანამ მე შევადა მარტო ხინკალს და ქაბაბს შეუკვეთავ, არაფერს გარდა კარგი ხინკლისა და ქაბაბის არ შემომთავაზებენ. ერთი უნდა შევიდე და უთხარო, აი პეროიანი რაღაცა მომეცი და მერე დაიწერე. ეგ არის, ზუსტად სწორად მიხვდი, რომ ამ გადაცემებმა აი ეს ქნეს. პანდემიამ ჩვენ ჩაგვძირა ცოტა, ჩვენ არა მარტო მთელი მსოფლიო. ჩვენ ისევ ამოუყვინთავთ, მიშა. აუცილებლად არა, ამოუყვინთავთ, მაგრამ ამ სფეროში მოხდა, უფრო მეტი ამ სფეროში მოხდა ცუდი რაღაცა, ძალიან დაარტყა და მაგრამ კიდე პატარა კაი რაღაცა არის ამ ამბავში, რომ გააკეთა ის, რომ ყველა ადამიანმა სახლში დაიწყო მომზადება და კიდე მივდივართ იქამდე, რომ ვიღაცა ადამიანი მიხვდა, ვინც დადიოდა მთელი ცხოვრება რესტორანში, რომ ის რაღაცა გემრიელი ჩიხირთმის გამო რესტორანში კი აღარ უნდა წავიდეს, თუმცა სახლში მოამზადებს ამ ჩიხირთმას და ხო, ნუ ბევრი არა, მაგრამ კაი რაღაცების გამოჩნდა რა. Ну, დახვეწილობის პონჩი თვითონ მომხმარებლის. Да, ძალიან ცოტა გრჩება და გადავიდეთ იმ საერთაშორისო შეხვედრებზე. კი ბატონო, მაგის გარეშე როგორ უნდა? ის პრეზიდენტიც. როგორ წარმოადგენენ, მაგრამ არ თქვით ის პრეზიდენტი ვარ, ეს არის ბოკუსდორ საქართველო. ეს მაყურებელმა რო იცოდეს მიახლოებით არის როგორც ფეხბურთში არის ჩემპიონთა ლიგა, როგორც არის ხშირად ამბობენ კულინარიულ ოსკარს, ოლიმპიურ ჩემპიონატს, ანუ ყველაფერს ადრიან რა. უბრალოდ ჩვენ სულ რაღაცა 2 წელია გავხდით ამ ღონისძიების წევრები, ასე რომ ვთქვათ, რაც ძალიან რთულია, მიუღწევადია ძალიან ბევრი ქვეყნისთვის. ჩვენ 10 ჯერ დიდი ქვეყნები ვერ ხვდებიან აქ. მაგრამ აქ შეგაწოდინებ მთელი მსოფლიოა თუ ევროპა? მთელი მსოფლიოა. მსოფლიო როგორც ფეხბურთში რა, ანუ არის ევროპის ჩემპიონატი, აფრიკის ჩემპიონატი და ეს ბოკუსდორი არის მსოფლიო. იცით როგორ არის, თავისი ეტაპებია. ბოკუსდორი აფრიკა, ბოკუსდორი ევროპა და მეორე უკვე ვინებიც აქ იმარჯვებენ, მიდიან უკვე მსოფლიოზე. ეხა სადაც ჩვენ მივდივართ? ეხა სადაც ჩვენ მივდივართ, ყოველთვის მან ტარდება, ანუ პოლ ბოკუზი იყო წარმოშობით მანდედან, მან ჩამოაყალიბა. ცოტა ხნის წინ არ გარდაიცვალა? ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა და ზუსტად პოლ ბოკუზი ითვლება ადამიანად. საყვარელი კაცი იყო შეთემა. ხო, საყვარელი შე, საყო, ბრავო. პოლ ბოკუზი იყო ადამიანი, რომელიც ითვლება მსოფლიო კულინარის რევოლუციონერად, იმიტომ რომ როცა მან დაიწყო მოღვაწეობა მთელ მსოფლიოში და საფრანგეთშიც, ზუსტად გადაკეცილი და რაზეც ჩვენ საუბრობთ და ჩაშუშული ჩახრეკულის ვარიაციაში იყო ყველა კერძი. ეს არის ადამიანი, ვინაც დახვეწა კერძების პრეზენტაცია, ვინაც პორციულად აქცია და მოიგონა, რომ რესტორანში შეიძლება პორციულად მოგივიდეს კერძი, ლამაზი კერძი და ამიტომ ითვლება ესეთ იკონად მსოფლიო გასტრონომიის. და მაგის სახელობის არის ეს სტატუეტიც, ოქროსი, ვერცხლის და ბრინჯაოსიც არის პოლ ბოკუზის სახელობის. ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ ევროპიდან გამოვარდით ევროპის, იმიტომ რომ პანდემია იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ უნდა ჩავიდეთ მაინც, იმიტომ რომ ოჯახის წევრები ვართ და წარმოადგინოთ ქართული გასტრონომიის შედევრები. კიდე ერთხელ გავაცნოთ ამ ღონისძიებას, აღსანიშნავია რომ ეს წრება 50-დან 60,000 ადამიანამდე, ადამიანები რომლებსაც უყვართ გასტრონომია და ჩამოდიან მთელი მსოფლიოდან ამ ღონისძიების გამო, მიმდინარეობს 5 დღის მანძილზე და გვექნება დიდი ისეთი გალა დინერების სამეფო სასახლეში ქართული, სადაც გვეყოლება მიწვეული მნიშვნელოვანი ადამიანები ამ სფეროში, კრიტიკოსები, ფუტბლოგერები, ჟურნალისტები, ესეთი ინფლუენსერები და დატვირთული სექტემბერი გველოდება. მართლა დატვირთული სექტემბერი გველოდება და კიდე ერთი პატარა წვეთი ქართული კულინარიის პოპულარიზაციაში მსოფლიოში ჩაეწვეთება სექტემბერში. ლიონში. წინაზეც ხვიყავით. და დიდი აღფრთოვანება იყო. რა მაინტერესებს? რა მოიტანა? აი წინაზე როცა მოიტანა პოპულარიზაცია ქართული გასტრონომიის. ძალიან დიდი პოპულარიზაცია მოიტანა და ინტერესება, იმიტომ რომ ამ ღონისძიებაზე ჩამოდიან მთელი მსოფლიოს წამყვანი შეფები. ვისაც იცნობთ და ძალიან ცნობილი შეფები, ესე დადიხართ და უცებ შეიძლება გონდორა გორდონ რამსი
აგერ ჩაგიაროს და სურათის გადაიღო, ეს არის ეგეთი მნიშვნელოვანი ივენთი, რომ ყველა ჩამოდის, ძალიან ცნობილი შეფები მოდიოდნენ ჩვენ სტენდთან, ასე ვთქვათ, და ეცნობოდნენ, ნუ თავისთავად ჩვენი. ეხა რო წახვალ თუ შეგხვდება გორდონ რამსი, მოკითხვა გადაეცი რა, დაანჭეს პირადად კითხვა. რო ჩახო, რო ნახავ გადაეცე პირადად. და დააპატიჟე რა, უთხარი გასტრონომია ესეთი პოდკასტი თქო. ხო, ერთი ჩვენება. საქართველოს თუ ჩამოხვალ, დააპატიჟებული ხარ. მაგარი, აუ, აი გადავცემ, დავით, გადავცემ. აუცილებლად. გადავცემ, და თუ პირდები. აი მაგაზე მნიშვნელოვანი ადამიანებიც ბევრი არიან. და შენი გდადი ხარ საქართველოს პრეზიდენტის. საქართველოს ბოკუსდორ საქართველოს პრეზიდენტის. ხო მან, ნუ იმათთვის შენ საქართველოს პრეზიდენტი ხარ. ხო, საქართველოს პრეზიდენტი. ხო, პრინციპში მართალია. შენ წონით კატეგორიაში. ჩემ წონით კატეგორიაში, სწორი რეგალია. ძალიან მაგარია. მოკლედ წარმატებებს გისურვებ, იმიტომ რომ მართლა შეიძლება ხა ეს ერთი წასვლა, ეს მეორე წასვლა პირდაპირ ქვეყნის ბიუჯეტზე არ აისახოს, მაგრამ მე მგონი ეს არის სწორად მიმართული ორგანიზება იმისთვის, რომ აი ცოტა ხანში ეს მართლა აისახოს ჩვენთან ტურისტებზე რაღაც. აუცილებლად ეგრე იქნება. კი, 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 კი. ძალიან სწორად გაიხარე. მადლობა დათო. საჭირო ფრონტზე ხარ. ეხა მშვიდათ ვარ მაგ მიმართულებით. დიდი მადლობა. ესეთი ტრადიცია. ვა. გასტრონომი და მაიკაჯი. ყველა თომას ჩუკნით. აი ესეთ მაისურებს. ძალიან მაისური ლამაზი ფერი. და ეხა იქ რო ჩახვალ არ გინდა, იმიტომ რომ ქართულად აწერია რა. დირექტ ქართული წარწერა უნდა საღამოს ჩაის. არა, რატო, ძალიან მომეწონა. ძალიან მომეწონა და ძალიან დიდი მადლობა შენ და მაიკაჯისაც. ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მე მგონი ბევრ ადამიანს დააინტერესებს. იმედი მაქვს. გაიხარე, არ ვიცი სიმართლე გითხრა, ეხა აგვისტოა და შეიძლება მეც რაღაცა შეგულება ავიღო, ამიტომ ცოტა დიდი ხნით შეიძლება დავიმშვი. შეიძლება სულაც ავიღო. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ყურადღებისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ, ჩვენ ისევ შევხვდებით და ჩვენც. აუცილებლად.